მოგესალმებით მეგობრებო. პირველი ფოტო მინდა გამოვიტანოთ ერთი კაცის. და მინდა კითხოთ თუ გეცნობათ ეს კაცი. დრამას თუ გეუბნებათ მისი ფოტო თუ გახსოვთ საერთოდ. ხო. მე მგონი ყველას უნდა გეცნობოდეს. ეს კაცი დავით ბედუკაძეა. უცნების რუსული დაფინანსების ტერორისტი. პირდაპირ თქვა, ტერორისტი, რომელმაც უცნების დაკვეთით ფსიქოლოგიური ტერორი მოაწყო. მე რა რომ ეს წინასაარჩევნო ტექნოლოგია იყო. ეს იყო მასობრივი ფსიქოლოგიური ტერორი. დღეს უკვე ყველამ ვიცით, რომ ციხის კადრების 80% იყო გაყალბებული. ერთ საკანში ნომერი 5 ისიც დადგმული. არავითარი ცოცხები უკანალში არ არსებობდა, არავითარი რეალური ფაქტები ეს არ იყო, მაგრამ იყო ძიმე დანაშაულის სამსახველი, რამდენიმე კადრი ძიმე დანაშაულის, რაც წამასთან გათანაბრებულია საერთაშორისო კანონმდებლობით, ну, არაჰუმანურ მოპყრობასთან მაინც, გულისხმობს каранტინის დაშლას და ამ რამდენიმე რეალისტურ დანაშაულებრივ ფაქტს წააგეს, წააბეს დადგმა. ეს გააკეთეს ამ კაცის კვლავ დააბრუნეთ ფოტო თუ შეიძლება. ამ კაცის ბედუკაძის ხელით. და ეს ყველაფერი გამოქვეყნდა არც მეტი, არც ნაკლები. 19 სექტემბერს, არჩევნებამდე 11 დღით ადრე. ბედუკაძე ნომერი 2. აი ეს კაცი. ბედუკაძე ანაფორაში. მაშ ასე. ბედუკაძე 2. რას ლაპარაკობს ბედუკაძე 2? ამასაც ეხლავე მოვისმენთ. მაშ ასე. ბერმონაზონი კირიონი თუ мама კირიონი თუ რაც არის ის კირიონი. ნახოთ. ეს ის ადგილია, სადაც თქვენი განცდით ისინი იმსახურებენ ყოფნას. ხო, როგორც ფაქტი ეს გამოძიებამ დააყენა, მაგრამ როგორც ახლა დამსახურების მხრივ ჩემი ღმერთმანეთ კი მეორე სინქრონი კირიონის ბედუკაძე 2-ის. ნუ შეიძლება მოძიებული უკვე მოვიძიეთ რუკა რომელიც ჩვენ ჭირდებოდა. დიდ პულკაში რაკიღა ჯოკერს შევეხეთ და რუსეთს. ვინ შედის კიდე? ვინ არის ბედუკაძეების ნიშნის ქვეშ გაერთიანებული? და ასეთი არაერთია სამწუხაროდ საქართველოში და ყველა დამთავრდება 31 ოქტომბერს. ამის გარანტიას ვიძლევი მე, ნიკა გვარამია. ჩვენ მოგწეს დოკუმენტი რუკა, რომლის თანახმადა ჩვენ შეგვიძლია სამართლებრივად დავიწყოთ ლაპარაკი ჩვენს კუთვნილ ტერიტორიებზე იმ ზოლში. ესეც ბედუკაძეა. ესეც ბიზნეს მორიგი ბედუკაძეა. ესეც და მისი თანამოაზრე და თანამოგვერდე გვერდში მდგომი თარხან მოურავი. თავარი ბედუკაძე ამ ქვეყნის. ბიძინა ივანიშვილის ყველაზე დიდი ბედუკაძე. პოლიტიკოსი, ხალბატონი, სახელად და გვარად ომი საქართველომ დაიწყო. ჩემი შეფასებით ეს არის ამ ხელისუფლების ციხის კადრები, მე ესე მგონია, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და წონადია, ვიდრე საზოგადოდ ის კადრები იყო მითუმეტეს ნახევრად დადგმული. მამა რო ასეთ წერილს წერს, მუქარანარებს და მას დავარქვი არ მოვერიდები ამ შეფასებას, ეს არის საეკლესიო ბედუკაძეობა. ამალაძემ ერთგვარი საეკლესიო ბედუკაძეობა ჩაიდინა. ერთ-ერთი ვერსია, ერთ-ერთი ჩემი იდეა ხო არა? გასაგებია, გასაგებია, მე უღრმავდები იმას, რაც თქვენ თქვით.